ახალციხის მუნიციპალიტეტის მერიამ კამრების შემოჭერა დაიწყო. ადმინისტრაციული ხარჯების შემცირებით დაზოგილ 33,000 ლარს კი საკრებულოს ოპოზიციაში მოსახლეობისთვის თვალებში ნაცრის შეყრას უწოდებენ და აცხადებენ, რომ წლის განმავლობაში 300,000-მდე ლარის დაზოგვა რეალურად შესაძლებელი. შეიძლება უფრომეტი შევამცირო, ჩვენ ვმუშაობთ ამ საკითხზე, თავისთავად თანხები დაიზოგება ინფრასტრუქტურული პროექტებიდან და ასე შემდეგ ბევრი რაღაცებიდან დაიზოგება. წლის ბოლოს გავალთ ალბათ იმ თანხაზე, რომელიც დაიზოგება. ამჟამად ვისი დაზოგვა შეგვიძლია ეს არის, კონკრეტულად საცნობაკელი, ამის საშუალება გვაქვს. თუ მეტი საშუალება გვექნება, კიდე მოვაკლებთ. იმიტომ რომ ჩვენზე ძალიან ამაზე მომდევებული არავინ არ არის. რაც მეტი თანხა დაიზოგება ბიუჯეტიდან, ეს უკეთესია ჩვენ. სხვა რაღაცებზე გამოვიყენებ ამ თანხებს. უფრო მნიშვნელოვანზე, რაც ჩვენ ქალაქს შეიძლება და ადგილობრივი ბიუჯეტიდან მაგალითად 600 ლარით შემცირდა სამეურნეო ნივთების უზრუნველყოფისთვის გამოყოფილი თანხა. სატელეკომუნიკაციო მომსახურებიდან 5000 ლარი დაიზოგა. წარმომადგენლობითი ხარჯიდან 8000. თუმცა როგორც ოპოზიციაში აცხადებენ, ის რაზეც ყველაზე მეტი დაზოგვის გაკეთებაა შესაძლებელი, ხელუხლებელი დარჩა. ეს თანხას დაზოგეს მივლინებებზე და საწვანზე დაზოგეს. თავიანთი ხელფასებიდან კაპი კი არ არის მოკლებული, ხო? გაბერილი არის ფაქტიურად სამუშაო ადგილები. ელემენტარულ ამთავრობას ვერ გაუგია, რომ სამუშაო ხალხის დასაქმება არ არის ის ბიუჯეტის თანხები, რომ გაცეს და ერთ ადგილზე 5 ადამიანი მოიყვან და 5 ადამიანი დაასახნო. ელემენტარულად არაფერი კეთდება ქალაქში, რასაც ხედავთ. ეს 33,000 ლარი არის მოსახლეობაში თვალში შეყრილი ლაცარი. თუნდაც ეს გამოძახილია უბრალოდ, რომ ესე იგი რაღაც ცენტრალურ მოიხსენებათ, რომ უნდა ხელისუფლებას ყავს ცენტრალური, რაღაც ცენტრალურ ხელისუფლებამ გააკეთა კამრების შემოჭერის პრინციპი და იქ რა გააკეთეს, არ ვიცი. ყოველთვის 33,000 ლარი არის ძალიან მცირე თანხა. ჩვენ გვაქვს გათვლები, მინიმუმ 200,000 ლარის დაზოგვა შეიძლება კადრების ოპტიმიზაციით. დაზოგილი 33,000 ლარის გამო ბიუჯეტში ცვლილების შეტანას კენჭი საკრებულოს რიგით მე-6 ხდომაზე უყარეს. თუმცა ამისთვის საკრებულოს ოპოზიციას მხარი არ დაუჭერია.